დევნილთა საკითხების შემსწავლელმა კომისიამ წყალტუბოში, ახალაშენებულ კორპუსში 140 იძულებით გადაადგილებული ოჯახისთვის ბინების გადაცემის საკითხებზე მუშაობა დაიწყო. დევნილთა სააგენტოს მონიტორინგის ჯგუფებმა იმერეთის რეგიონში რეგისტრირებული 553 დევნილი ოჯახის საცხოვრებელი პირობები და საჭიროებები ადგილზე შეისწავლეს. წყალტუბოში კიდევ 6 კორპუსის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს, სადაც ბინას დამატებით 420 იძულებით გადაადგილებული ოჯახი მიიღებს. ამ ეტაპზე წყალტუბოში ნაწილდება 140 ბინა, აქედან 1 ოთახიანი 40, 2 ოთახიანი 80, ხოლო 3 ოთახიანი 20 ბინა. აღნიშნული ბინები განაწილდება 320 ბრძანებულების შესაბამისად გაწერილი კრიტერიუმებით. კომისიის მუშაობა გაგრძელდება 10 სამუშაო დღე, რომლის დასრულების შემდეგ მოხდება სიის გამოქვეყნება. სია გამოქვეყნდება როგორც სამინისტროს, ასევე სააგენტოს ვებგვერდზე. დამატებით მინდა ვაცნობ იძულებით გადაადგილებულ პირებს, რომ წყალტუბოში მიმდინარეობს 6 კორპუსის მშენებლობა, რომელიც გათვალისწინებულია 420 დევნილი ოჯახისთვის. გარდა წყალტუბოს, იმერეთის რეგიონში, ქალაქ ქუთაისში აქტიურად მიმდინარეობს სამშენებლო პროცესი. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს როგორც ნგრევადი ობიექტების, ასევე კრიტერიუმებით განაწილება.